წელს გაყოლილი მილიონები აქცია პერფორმანსი ლეიბორისტული პარტიის წევრებმა მერიის წინ გამართეს და უხნალექიანობის დროს ქალაქის ქუჩების დატბორვა გააპროტესტეს. მათ ის ფოტოები გაავრცელეს, რომელიც ბოლო ძლიერი წვიმის დროს არის გადაღებული და რეალობას ასახავს. ლეიბორისტის სამსონ გუგავა ამბობს, რომ ორი წლის მანძილზე ამ კუთხით ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტიდან 50 მილიონი ლარი დაიხარჯა, თუმცა უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გამო ქუჩები ყოველი წვიმის დროს იტბორება. ქუთაისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ. დღევანდელი აქცია ბრიფინგი პერფორმანსი მიძღვნილია რამოდენიმე დღის წინ უხინალექის მოსვლას, როდესაც ვერუზრუნველ წყალგამტარი სისტემებმა წყლის არინება, აი ამ მიმართულებით, როგორც ადგილობრივი ისე ცენტრალური ბიუჯეტიდან დახარჯულია დაახლოებით 50 მილიონ ლარამდე ბოლო ორი წლის განმავლობაში, ხოლო ბოლო 10 წლების განმავლობაში ალბათ უზარმაზარი თანხა დახარჯული. ეს იმას ნიშნავს, რომ სამუშაოები არის შესრულებული უხარისხოდ, სამუშაოები არის შესრულებული კანონდარღვევით. ამ შემთხვევაში ჩვენ მივმართავთ როგორც აუდიტის სამსახურს, ასევე პროკურატურას, დაიწყოს გამოძიება იმ ადამიანების მიმართ, ვინ შეასრულა სამუშაოები და ვინ ჩაებარა. შესაბამისად, პასუხისგებაში უნდა იქნენ ის ადამიანები მიცემული, ვინც ამ მილიონობით ლარის ხარჯვა გამოიწვია უმიზნოდ. ანუ ეს რეალურად წყალში გადაყრილი თანხა და ეს ადამიანები უნდა დაისაჯონ, ვინც გადამხდელის მიერ გადახდილი თანხები წყალში მოისროლა. ნაწილი ამ პროექტების შესრულებული იქნა თავრობის მიერ, ნაწილი იქნა თვითმმართველობის მიერ და ორი წლის განმავლობაში მთლიანად გახარჯული იქნა 50 მილიონ ლარამდე. ეს გამომდინარეობს იქიდან, ერთის მხრივ უპასუხისგებლო და უდიერი დამოკიდებულებიდან, თუცა რაც ხაზგასასმელია, ეს არის კორუფციული მადა ქართული ოცნების ხელისუფლებისა, რასაც ახორციელებს მთელი ამ 8 წლის განმავლობაში და გლის თავზე სახარების კითხვას აზრი არ აქვს. ერთადერთი გამოსავალი არის ქართული ოცნების ხელისუფლებიდან დათხოვნა და თვისობრივად შეცვლა მართველობის სტილისა.